სწრაფი პასუხი თქვენთვის რას გადაწყვეტს კონკრეტული პიროვნება თქვენთან მიმართებაში? ვნახოთ, ვერდიქტი. რას გადაწყვეტს? საბოლოო გადაწყვეტილება. მის ხელში ხართ. თქვენი ბედი წყდება. რას გადაწყვეტს? აბა ვნახოთ კონკრეტული პიროვნება თქვენთან მიმართებაში. აბა ვნახოთ. ო, მელაკუდა ამოვიდა, მელაკუდა. პიროვნება, რომელიც ფიქრობს უკან დაბრუნებას, მაგრამ თან ამბობს, ვაი, ვაი, ნეტა, მე რო დავბრუნდე, ვაი თუ ასე იყოს, ვაი თუ ისე იყოს, რაღაცთან ეშინია, იცით? თან უკან იხევს, აბა ნახოთ, ფიქრობს, ძალიან ბევრს ფიქრობს სხვათა შორის. რვიანის თასები, წამოსულია და ფიქრობს უკან დაბრუნებაზე. ცხრიანი ციფრი, კოსმიური ციფრი, ეს არის დახმარება, სამყარო გეხმარებათ. თითქოს წმენდა ხდება თქვენს ურთიერთობაში უარყოფითი ენერგიებისგან დიდი წმენდა. ექვსიანის მონეტებიც ამოვიდა, ეს არის ძალიან ძალიან კარგი არკანი, ორი ადამიანის შეხვედრა. ხო, გასაგებია, გასაგებია. ნახეთ, საუბარი არის თქვენს ერთად ყოფნაზე, რასაც უშლის ხელს უარყოფითი ენერგიები. ძალიან ბევრი მოშორნე ადამიანები, ძალიან ბევრი მოშორნე ადამიანი ყავთ ჩემო, ჩემო კარგებო, ძალიან თქვენს ერთად ყოფნას უშლის ხელს მოშურნე ადამიანები, გესმით და ამისგან უნდა გაწმინდოთ ეს ურთიერთობა, ან ლოცვებით, ან რაღაცნაირად ეცადეთ, რომ თქვენ იყოთ ერთად. აი ესე. და ეს პიროვნება მიიღებს გადაწყვეტილებას ძალიან თავისუფლად, მე იმიტომ რომ გაუსუფთავდება გონება. მინდა გიცურობთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. არ გამოვიდა ისე მთლად მოკლე ინფორმაცია, მოკლე ერთწუთიანი ვიდეო, მაგრამ არაუშავს. მე მაინც ავტვირთავ YouTube-ზე და გაჩვენებთ ამ ინფორმაციას. მომავალ შეხვედრამდე.